Ne-am văzut, s-a cruzat, dar v-aș cațura, da, sus, te rame și telefonul. A? Da, și așa e, s-a făcut. A, și ori din ce am făcut, o să am rugurie. Caia, o caia ca și n-ar mai fi arătat, vedeți. Da? Ara, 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 ara,
Dart volevo fatto male mo. Ah, si prossimo dite mo. Dolce. E coca. E c'è un sacco lì coca. Ninico. Ninico, già lei sa siamo uno. Sa lo pino sa me? Sa? Architetturu. Oh, dartani. A piro curse tu? Are me ore. Me ore se già lei sa siamo uno. Aba priato stanno in zanne. Aba? Ori otchi anni. No, reato, reato, reato. Ah, e ti albat polit economia. Shua si? Rogor mi. Vrat, ti pe ori sem khova. Ხომართლა სამხატრო აკადემიაში ხართ თუ გეპიში? აკადემიაში. დააბოთ სადმე იქვე ახლოს ცხოვრობ, არა? არა. აბა? ვაკეში ცხოვრობ. ისე ვაკეში ტელეფონი მე მგონი 22-ზე იწყება. დიახ. აბა თქვენიც. რა საკვირველია? შემდეგ ნინო არა? რა შემდეგ? 22. მე მგონი აღარ ხსნით. ვიარ არ არის, ნიკო, გძადებოდეთ, ბები არ წუჩი აქ იქნება ძალიან ერთი. ისი ბებია. ბებია ჩემო. ქალბატონი ელენე თქვენი ბებია? კი, მაგრამ რატო გაიკვირდათ? მე მითხრეს 40 მიტანებული ქალიო. ვიარ არ არის, ნიკო, ბებია გაცილებით მეტის არის. დავწერეთ. ნინიკო, თქვენ ხო წინიდან მოხდებით, ა? ამით ვისით მაქვს? ეცით, როდესაც ადამიანი წინიდან მოვა, ეს ყოველთვის რაღაცას ნიშნავს. რას? რას არ ვიცი, მაგრამ რაღაცას ნიშნავს. თქვენ სად წავალთ? აა, მე ნინო დაახლოებით გასაგებია, დაახლოებით ბებიას პროფესიის გახლავთ. ესე იგი, მე და ბებია თქვენს კერავთ? და შევი? კერავი ხარ. არა, მე ვცო. ესე მე თובה არა, ა? თქვენ აქვით ბებიას პროფესიაო. კი, მაგრამ ბებია ჩემი ხომ ფილოლოგია, მე კიდევ უახლეს კარგულზე მუშაობ, ასე რომ განსხვავა. იცით რა? მე მეგონი. არა, მე კი არ მეგონი. მე მინდოდა. რა გინდა? მე კალბატონი ელენე. თქვენ კერავი ლენა ხარ გინდა? დიახ. კი, მაგრამ კარზე ხო წერა მხეიძე? მე გვარი არ ვიცოდ. ნიკო დარჩი რა. არა, იცით. მეჩქარება. არა, ზოგიერთ ლექტორებს უნდა მოანათოს თავი, ასე არ შეიძლება. არა, აკადემიაში მაგვიანდება. არა, თუ გაგვიანდებთ, იგივე თან. ვეზე რა მოგივიდა? სად? აი, ნაღმიან ფეთქრა შაშან. რა? არა, ვერ ნინიგო ისეთი. გასაფურის მზიან დილარო გატენდა, ბავშვები თამაშობდნენ ასაგნოთენ, გესმის და? აი ამ დროს ერთ-ერთმა ბავშვმა აღმოაჩინა ნაღმი. გამოვხდი მე, ახალგაზრდა ლამაზი კომკავშირელი, ხელში ყავილების ყონა მიჭრას და გასაფხულ შემნატრი. ჩემე გამჭირახმა მზერან წავს ეს შეამჩნია ნაღმი, ვიცხოთ მეჭერ მას ხონე, ხეთ მომიცველი და კიდარო გატანდი. მოლეთ კივიდან გადმორდი ეგეთებული მოიუშია ხოლის გაკეთეს. უნიკო დარჩი და ძალიან ერთ. რამის მოგასმენინებ ვისაუბროთ? არა, იცი მეჩქარები. ხო, გაგი ქოში. არა. არ როგორ გაკეთე? როგორ გაკეთე? არა, მე როგორ გაკეთე? როგორ გაკეთე? არ როგორ გაკეთე? შეიძლება? შუმატარები ამ გადაშა ვარ, შუმატ. დედა როგორ მოხდა? ესე იგი ნემივედი ვაკოცეთ? არა, ნინიკო, მე უბრალოდ გადაწყვიტე, რომ წვიმიდან მოსულ ადამიანს ჭირდება სულიერი სითბო. მაგრამ მე პირობას გაძლევრო, დღესვე გამოვდან ჩემს თავს განაჩეს. მე მეც აღარ ვიცი, უბრალოდ ეს. ეს ნინიკო! ნინიკო! ნინიკო!
Lisa? Luisa, schrap zich eens, genet zo. Mokla, Viola, mokla. Kom het gari, aan den gast, nu ik zou niet met je. Tje, mi gogo. A weet je, ik heb dat ik genet zo. Ak? Kom aan. Maar daar ik het krijg, ze wil ik zat ook wat get op die magra. Violas გამოგზავნის, როგორ გაგისტუმრეთ ისე, ა? ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, გენაცვალე, ანგელოზ გევხარ, შენზე უკეთეს ვიშაურებ. რა გზანე? ისევ ჩართო იმ გადარეულ. ვი? მეზობლის ბიჭმა, აღარ შემიძლია გენაცვალე, აღარ შემიძლია, სულალია ქოთი, სულ დაგირგუბი. სულ სტუმარი ხავს. Mis drepsit kalis cheba moshvebu. Eti shekhede, chem chem. Domarjoba tkenatseli. Domarjoba. Eti shekhede, razgav, shekhede, shekhede. Ha, ra ise ketili gulis bijikia satman. Radom ar satqam. Obolia shvil, obol. Dedamisi magis kshobiarobas gadaqva. Chin ravdeni tslis akhal, genatsvale, a? 18. Bijos. Сторет შენი ტოლი იყო რომ გარდაიცვალა. შენ ჯვარი წერია, შენ გუბა, ხომ არ გეწყინა? არა, რა გზანე. ხო, ბები ამ გაზარდა. 4 წლის შემდეგ მამამისი კოჯრის გზაზე დაიღუპა და ასე ამოწყდა ოჯახი. აბა, ყოფადე გზანებს არა? იცნობ თუ? მოჩო, მოჩო. თქვენ საიდან ისნობთ განაცვალე გოგას? შორიდან. შორიდან იცნობთ არა? შორიდან ვიცნობ. კირილე. დიახ. ნუ დაბოდიალო ფარ. ხელს მიშო. ისა, ლენა. ლენა. ის გაზეთებს ვეძებ ლენა, გაზეთები სად არის? აგერა შესოთა. მე მივდივარა, მოგივიდა. აა, გამარჯობა. ლენა, მაჩვენე საჩამოვიდა წყალი, რაღაც წყალი ჩამოვიდა. გამარჯობა. როგორ საჩამოვიდა წყალი? საჩამოვიდა, რაღაც წყალი ჩამოვიდა. აი, დავდე დაიდა. აგერ ხოთეთ არის. აგერა იაკა, დაიდა. აი, აგერა. აგერა. ენა უყარი ის საჩამოვიდა. აბა, რაგებონა? ხალბატონო ლენა, ფულს ვინ გაგადვენ? ხალე მოუყო მუშას, როგორ გაგადვენ? ვიცი, ვიცი, ჯერ არ მოგიყვანია თუ რა? როგორ მუშას? როგორ არა, სამი დღეა გეტყვი, ისე შენ მეტყვა გამიგია. არ შეიძლება მიმოვა, ესე იგი, მე რო გირიკა შეგარდა და მე ვიცი, მე და შენ. ლენა, უყარი საჩამოვიდა. ნიკო, არ შეიძლება ასე. ესე მე და შენ გობა, მე მოგიყვანა. როდი მოიყარ მუშას? ნიკო, ლენა. როგორც იტყვით, ხალბატონო ლენა, თუ არ და მე თვითონ შევღებ, აუღო გამოშლეს, კარგად გამოშლეს. ლაგ დაგაგუპიდე. გამოშლეს. რა გამოაშორს? რა გამოაშორს? უჯო იმჭერს. რა გამოაშორს? მაგრამ იყოს ასე. აი, მე შენ გაჩვენებ იყოს ასე. მე შენ გაჩვენებ იყოს ასე. ნინიკო, არ გაგიკვირდე ეს, ჩვენ მეზობლები შეხუმრებულები ვართ ერთმანეთს. ასე არ არის ხალბატონო ლენა. თუ ასეა. ნახვა. მე გამოგივიდა. ჩვენ გამოგივიდით ამ დღეს. გამოიერეთ თქვენ გენაცვლე ძალიან გთხოვთ, თქვენ გამოიერეთ. არ არის საჭირო. როგორ არის საჭირო? არ არის. მე თვითონ დაგირეკავ როცა გავარ. რა? არი ნერვიულად ხალბატონო ლენა, არი ნერვიულად მე გავაცილე ნინო. მე თქვენ არი ნერვიულად, თქვენ როგორ არის ნერვიულად? მე მაგით მოვიდე. საიქოდისა კაცო, მე გავა ნინიკო, მოდი ახ ბიჭო. მოდი ახ, ერთი უყურე ამას უყურე ერთი შენენა. ლენა, შენი ჭირი მე. აი სადამ, მართ მევიდე ერთ. აი. ლენა, მაინც ამ შემოდგომამ ხომ წაიღო ტვინი, ა? წვიმს და წვიმს გაუთავებლად ყოველ საღამოს, არა? მე შენ გაჩვენებ, როგორ წვიმს და როგორ. გამოადგით ერთი. მოგზადი ახ, მოგზადი, მე შენ გაჩვენებ. გოგარდი, მოდივარ.
ჩემთვის მოციაი მოციაი მაგალი განახავს სიყვარული სიხარული მოხოდ შენ მოხოდ შენ სნინიკო შენ გაგიმარჯოს ორი თვე რა თქო კავშირი თავი გაგაცნე მე და მადრის და დასავით შეგვიყარდით განგრძელობას და ბედნიერებას გიზურებ. მადლობა. მე ელა გამრეგელი. გულის გაი. გამოლე ბატრი, იმიტომ რომ მეც ელი სულითა და გულითაა თქვენსა. დიდი მადლობა. ბიჭებო, გამომარჯოს ნინიკოს. საოცარია პირდაპირ, ესე იგი, ორი დღე გავიდა ბატრი. ა? გაგიმარჯოს ნინიკოს. ნორა ფასმე მე მიმღე. სანამ არადის ვიანი. ნორა ფასმე მიმღე. Sanam babri araris gviani direvati kosuleva gisura Luiza vin ari vin ar Luiza vin ari bicho mogba rama katsi satsudaoba mori tvia miregas daukidet alo megobaro vichit rashia sakme Luiza bostanshia gada shemde gareke vin ari bicho Luiza mogba re ori tvia miregas პირველად იყო სიმღერა გალობა მრავალხმიანი და სიმღერისთვის შეიქმნა ადამიანი მოგზავნით ქალბატონელენე მოგზავნით ო მოგზავნით ქალბატონელენე ო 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 Я вас любил. Любовь еще быть может, в душе моей угасла не совсем. Но пусть она вас больше не тревожит, я не хочу печалить вас ничем. Я вас любил безмолвно, безнадежно, то нежностью, то ревностью. Я вас любил так искренне, так нежно, так дай вам Бог, любимой быть. Браво, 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 браво. О, Пугачёв, жена вертит. Да-да-да-да. ბადონებო, ბადონებო, ბადონებო. მე მინდა ქალბატონ ელენეს საფრთხეზე შემოგთავაზოთ. გაგიმარჯოთ ქალბატონ ელენე. მადლობა. ბადონებო, გამომარჯოს ჩემო გერა. ჩვენ სათაყვანებელ ქალბატონ ელენე აფრასიონას. ზები გაგიმარჯოს, ბები. აღარდარიო, გოგა. გოგა აღარდარიო. ქალბატონ ელენე, გისურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და თქვენი არა ნორმალური შვილიშვილის ნორმალური შვილების გასაკეთებლად კუთხეში არის კუთხეში ნილიკო შვილო წამოდი მომეხმარ ეხლა დამიდიხარ ბები ა დამიდიხარ ო ო ბადრი მომიდა ბადრი გადოგიდი გადოგიდი მომიდა აბა გელა შეიძლება რა გზები დამათები დაუჯი ხალები და საქანელას მიხვევა და მიდე ქანები თუ
ნები გაშლილა და კარში გრიალე ვიხუცი და საკანელა დრიალე და დრიალე ერთი ორი სამი ერთი ორი ისე რიალებს და საკანელა დრიალებს და დრიალებს ორა კარგია ერთი ორი სამი ერთი ორი ისე ჩნდებია ეს ჩემი სოფლის გზებია და მათელი ჩვენ წასულ მეგობრებს გამომართ გაუგზავნოთ გია აბაშიძეს ერთის ადგილ მიძლევა. გიას და ვაჟას გელა რა მოგდეს? გიას და ვაჟას გამომაჯეს. დავლიოთ. გელა, შეავსე რა მოდი ერთის ბარემ? მოდი ამ ჭიქით შემო გელა. მოდი ჩვენს მეგობრობას გამომაჯეს, ა? ჩვენს მეგობრობას გამომაზრდეთ, ჩემო გელა, მერთლა მაგათ უკეთეს მეგობრების თავი და აი მაშინ მიგვეტანოს ერთმანეთთან წერილი, როცა ერთმანეთი აღარ გვემახსოვრებათ, ვიცი რის გამო, ა? ღრმა სკლეროზის გამო. დავლიოთ, მაგათ უკეთეს ბიჭო. კალებ ზადარიან. ა, კალებ ზადარიან. კალებო, კალებო. კალებო, კალებო. ნახე ფერში ჟუველი. კალებო. ეზოშია, გენაცოლე ხობს, კაკა ხობს, კაკა ხობს, კაკა ხობს. ბატონებო, ვიზა, ბატონი, შეასრულე. მეჩქარება, უდადა. ნინო, დარჩი ცოტა ხანს, ხომ იცით? უშენოდ ჩვენ სუფრას ფასი არა აქვს. მეჩქარე. ნინო, დარჩი და. მეჩქარე. აჰ, ვიზა. ბიჭო, მაშინ მეკავცხებდო. არა, არა, დარჩი. არა, გაკეთე. შორს ხოვრობთ აქედან? ო, გელა, ნინიკო ვაკელია, არისტოკრატების უბნიდან. ნინიკო, მართალია ვაკეში ყავა მამუხეთქაო? არ მოიჭრო, რა. ნინო, ერთი რაღაც უნდა გთხოვ, ნინო. ხვალებებია. თელი დღე არ იქნება სახლში, და მოხო? არ ვიცი. ნინო, რას ნიშნავს არ ვიცი? გაიგე, ორი თვე გავიდა. გესმის, არ შემიძლია ასე უბრალოდ სული ამომხედა. გაჩუნდი. არა, შენ ძირო, ჟანა დარკი შეხედარ უკვე ომებს იგებდა, ხო? ნინო, შენ კიდე რაღაცა ბუნებრივი ელემენტარული რაღაცის გეშინია, გამაგებინე რა, გამაგებინე რა. კოკა. კარგი რა, კოკა ყოველთვის წყალს არ მოიტანს, იცი შენ. მოხარ. მითხარ. მითხარ. კი ყوار. უნდა მოვიდე გესმის ხო? მოხვალ? ისორა ისომნოგა ნოგარა არც ყველა ფერი იცვლის ფერსა და სურნელს და როდესაც დარტონი კი ხდები. არა გელა, არა, როცა რაღაცა ნათელი და მოვიერი შემოდის უსი, გამიგე აი ამას გავუმარჯო ჩემო გელა. დაუსტინა? არა. გამო? სიყვარულის ადგილზე მოსვლის. ვინ არის ის ბედნიერი? ქალწული ა? გამო. ვინ არის და? ნინიკო. გავუმარჯოს. სტინვალე გოგო. ე? არა, გელა, ძალიან კარგი გოგოა, მაგრამ ეს არ არის ის, რასაც მე ვამბობ, გესმის? შემიც გელა. შემიც ნინიკოს გავამართოს, გოგა, ნინიკო. მოიცა ბადრი, მათმევინე. უბრალოდ მე მინდა დავლიო. იმით უმალე ფანტომი შემო გელა.
ემ რაღაცა შორეული იდეალის ადგენსელო, აი გოგონას რომელსაც მე მართლა შევიყვარებ, ეს მიცი. მე პიროვნებას უნდა შემოგელა პიროვნებას. პიროვნებას, გესმის? შენ ზამიკო ტვინი გაქვს, ამღრეული ტვინი. იმ გოგოს მოუარე. ყველა თუ ყვარ. არა, შენ მე ვერ გამიგე, ბატი, რაშვაში აქ ტვინი მაქვს ამღრეული, მეც ხო ჩემებურად მიყვარს, არა მეც ხო შეიძლება ვეპრობი. დამიდიყვი, მაგრამ ეს არ არის ის, რასაც მე უნდა, გესმის? აი უბრალოდ მე მინდა. იცი რა, მე კიდე არ მინდა, რომ თითმაყოფილი იდიოტის შტაბეკილება დატოვო ხოლმე, გესმის თუ არა? იდიოტი, რა, მას. ვიტო შენი ცირო წინათ მაქსიტყების გამო მეგობრებიც კი დუალში იწოდნენ ერთმანეთს, გელა? მე რომელი ლერმონტოვი ვარ, კავალერ გამოფხეიცე! რა მოგივიდა და დაჭერი? რა მოგივიდა? გაგივიდა თავს. აი, დაწნა. მოიცე რა სმატნა, მე მეძია მაგ გაიგო. არა? მე დაუკარე, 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 დაუკარე. და როგორც ხმალი ძმებოთ ამერლანისა სიყვარული ისე დამჯახებია. ნიტი ღამებს დაბახებიან და სიყვარულს ათაბაგის ხალისას. დამალ და დამალ გამოგედევნე. შემოტერექსებიტიანი. ცოტა ხუნჭია საკეთურები ულეწეთ აცრები კელა ფიანი, მაგრამ თვითონაც დაილეწება დაბადებულო ვინც კი ქიმშაღად. მუზარადია შენს ხმარ შემოგდი თავი შუაზე გადავიჭე ხამ მოდი. შენ ასო მიგონი ვარ გერა? ა შენ ასო არა არა შენ ასო მიგონი ვარ? არა გერა. გელა მიპასუხე მე. ნუ მიყურებ რა ესეთი მომაკვდინებელი ირონი. აბა გაიერე სტორხაზე. ხო? გავიაროთ სტორხაზე? მოდი. ვიჩებოთ თქვენ რა იცოდეთ? Брал дроицо де. Ара, мен асоми вар, гео. Не отс да видите мо, карди. Игрет. Игрет, вичебо. Дела. Кавхатот. Ара, рис. Стоепши авопс, бедери карди. Ара. Моиц. მიყვარ გამაში. ბატონ და მასიმი 7 დღეების თეთრიბროლება. ინგლისის მოწებისენს დაშლილ თმაში და თმების ქარით გამოკროლება მომწყვდი. ახლა ისე მომწყვდივით, უბინაოს ყოფნა ბინაში. თეთრი წყეების მოყვება გუნდი. თეთრი წყეების მოყვება გუნდი ბიჭო გამახსენე. დამავიწყდა, დამავიწყდა. გამახსენე! არ მახსოვს. ჰაი, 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 ჰაი. ჩება მოდი და. კეი ფიქსელდება ელენია ფრასკოვა. დამიაფეთქვა და დიაკოპია მოდია. უფალოღმერთო. მე ხომა სიცოცხლე არ მიწოვი ცხოვრობს აქ, არა, გამჭირნობით. ჰა? უკვე კარგი ამაც. დაარბილი. ჰა? მოდი, მოდი, დაჟიკი. დაჟიკი მოდი შვილო, მოდი. სადა მე კარგი მთელი თვი აღარ მიდაშვი. ესე ები მქონდა დიდერე. როგორ არის საფრთხე? მეჭი წარმე. ო! მოგზანით აქ აბანო ხუთოსანო. დაბზანით. თქვენ მიგზანით. მოგზანით. Thank you.
ძალიან მომენაჟე. მე. ყოველ დღე მესიჯებები. მე. რა მეცხეც აგიწა, მომიტოვე ახალიანდები. რა არის ახალი შეცხოვრებაშია? მოგიყვები. დაბაჭკა. მე სადინეობდი, ხელ შეგიშალე. არა, არა, ნინკო, პირიქით მონატებულზე მიჭიდა კიდე შარდონა. ხო, ნინა, მოდი. დელია, ერთი კრიკ მიდის. გესმის? სოფლში. კოკა. ხო. დედა. გახსოვს? დედა? რა თქვა უნდა არა, რატომ იკითხები? ა? რატომ იკითხები? мама. мама? ბუნდონას. ნინო, რა მინდა რომ გაწყობოს და სხვა თემა ვერ არის ეს საუბარი. დაბა გამქენა. მითხარი. ხო. მითხარი. რა. გიყვარვარ? არა. რა? მე შენ არ გეტყვი, გეტყვი ხეს ხვანი, გეტყვიან მიყვარხარ ძლიერ, ძლიერ, ძლიერ. კარგი ბიჭი. იდეალური. კოკა. კოკა, იცი რა? იცი რა? აჰა. კოკა. ხო, ნინო, თქვი რა. დებია. ჩვენ მოდის არ არის. ჩვენ ბავშვი გვეყოლეთ. დაბა ბავშვი. ბავშვი. დედა, ნინო მართლა? შენ გიყოლება ბავშვი? ნიდარაკახია, ნინო, რატო დიახ მითხარი, ა? ეს ხო გენიალური ამბავია, შენ გიყოლება ბავშვი. მე ხომ არ ვიცოდი როგორ შეხდებოდი ამ ამბავს. აბა რა იცოდი? ეხლა თითქოს ლოდი მომწყდა გულიდან. ხომ რატო წდი? მართლა? სერიოზულა? შენ ხომ გაგეხარდ? რა, შენ გიყოლება ბავშვი? ხო. რა მოგივიდა? დედას სხვა გითხოს. ა? დედას სხვა გითხოს. მე დედა არ ამხავს. დაგავიწყე. არა, ის გითხოს? ა? ვისთვის უნდა მეთქვა? მამას ხომ არ ვეთყოდი. ხო. ხო. რა ქნათ, გოგო? რა უნდა ქნათ? დინო, შენ ახალ 18 წლის, მე ვარ 21-ის, რატო შენი ბავშვი? რა მოგდის? რა, რა მოგდის? დინო, შენ გესმის რა მითხარი? რატო არ გაფრთხილდი? გაჩუმდი. ხო, კარგი, რა მოგდის? რა გისმეთ? ვისა? ლუიზას კი არ მეტი არ არ დაიწყე კარადინო თქვენს შეგინ არ წერო საქმეს რა შენ ერთ დილა გამიქნება რა საპირე ხა რა საპირე ხო კარგი რა მის მოიფიქრე ხო აქსია ნი გამოდი დაჟი მოდი ოკეი გარდა ნინი კოშიო რომ არის სადილებ ჩვენ? მადლობა დედა ელენე, არ მში. ნინო, დამიგე პრინციპში ისეთი არაფერი არ უთანა, გესმით დამიგე ყო. შენ ახარ 18 წლის გოგო, შენ ახარ დიდი გოგო, თქვი დასგემონებ ნინო. ვერა. ნინო, რა ვერა, მოკლედ არსებობს 1000 გვარი საშუალება, რომ თავი დავახჭო და მუსიამონებას გესმის? შენ რას თავაზო? მე ხომ მიყვარ რას მე ვაპარაკებდი, მე არ მიყვარ. გასოს რა სიტყვებს მეუბნები? როდის გეუბნები? მეუბნები. როდის გეუბნები? კაკი მოჩი ლოგინში არ ხლება. აი მე დედა. ხო კარგი, ნიკო. ნიკო, არა ისე უცბა დამატაგე, გამბავი რა, ხო კარგი, მომწი. ხო კარგი. შენ არ გიყვარ. ვინ გითხა სულელო, ვინ? შენ. შენ მითხარი და მიყვირე კიდეც. ჩემთვის მამასაც არ გვირი. მე ხვირა გამძმერცე მე. ასეთი მტირალა გოგო, ხო კარგი? გავიქნე. ხო კარგი. მე შენ ვიღაცხო. შენ ვიღაცხო ხარ. ესე იგი გავდიდრდები, ა? მერი, მოდი აქ. შემო ბები, მე გელა მეძახის და მოვალე ხო? კოკა. დაბიდა, მეძახტი? კი, მაგრამ ნინიკოს არ ხტიბოდიშს. ნინიკოს შინაურია შეკვინდოს.
ყოველი მისი გასვა ისე ლახვარივით მცემს გულში. ისეთი ფათერაკიანია. შეხომ გესმის ნიმიკო. მაგის მეტი არავინ ამყავს შვილო ქვეყანაზე. რაღაც სევდიანი მეჩველია. არა, დაიღალე ალბათ. რა თქმა უნდა, გამოცდები. ნინიკო, მოდი მე და შენ ჩაი დავლივ. ნუ წუხდები, დედა ელენ. რა შეწუხებაა შვილო? მე ძალიან სიამოვნებ შენთან ერთად ყოფ. ვინ იცის, იქნებ არც კი მოგეწყინოს შენ. რა ძარ. მოდი შვილო, მოდი ნინიკო. ზეჩიკი. აკურიაში აპირებენ. შენი ნიკო? არ ვიცი. ალბათ არს. ნინიკო. კოკა როგორი ბიჭია? რთული. რთული? ეცი. მრავალ წახნაგოვანი. ერთბაშად ვერ გავ. მეგობრებს ძალიან უყვართ. მეც მიყვა. ადრე შვილო ძალიან ნათელი ბავშვი იყო. ცოტა სევდიანიც გახდა. მერე მამლაყინწობა დაიწყო. ქუჩა, ჩხუბები, უიმედო სიყვარულები, რომელსაც თვითონვე იგონებდა. მოსწონდა ეს რომანტიული კაეშანი. შემდეგ გატლანდა. რაღაც ნიღაბს ეძებს. მაგრამ მე მჯერა ნინიკო. მჯერა რომ მობეზდება ეს ძებნა და ისევ ისეთი ნათელი ბიჭი დაგიბრუნდება შენს, მეც და თავის მეგობრებსაც. აი ამიტომ არ ვაწუხებ ზედმეტი ჩქვისწავლები. სხვათა შორის ლექსებსაც წერდა. დასწი ისე ცუდად. კოკას ლექსები ხომ არ გაქვს? არა შვილო. სამწუხაროდ არა. პირველ კურსზე მისი ლექსების გახილვა მოეწყო. შველი ვრა ჩაიარა დისპუტმა. მაგრამ ხომ იცი მისი ხასიათი? მინიმალური კრიტიკა და სახში მოსვლისთანავე ყველა ლექსი დაწვა, არც ერთი აღარ დამიტო. ძალიან დიდი მადლობა, დეიდა. შენ პირფერობაც გწოდნია დეიდას რომ ეძახი. რა ზრდან. ჩემთვის ასე უფრო მოსახერხებელი. რა გქვთ კოკ? შენამდე ეგ შეკითხა მე მგონი ჩერნიშევს კიდას. კოკა. თუმცა მე ხო პოტენციური мама ვარ, დროს ჩემი ხუმრობა. როგორ ცივა რა? შენაც ეს ადგილი. ვეღარ უყურებ დეიდა ელენეს თვალებში. ხო კარგი, რა ნუ უნდა თამჭირო. გაიგე რომ სხვა გამოსავალი არ აქვს თამიტებული. ჩემი ნაცნობი დეიდა სახში ღებლობს ავადმყოფებს. რა და შემაწყვეტინო, მაგას კითხვა უნდა მოკლედ ხოლმე და მივიდე, დავდგები და მივა. კომპლექსებს წერდი. ეს ეხლა რა გიყვა ფორტებით სათინამდე კონტრაქტი ხვა დაგიწერო. გაგე ხომ მორჩი მელოდრამატიზმის გარეშე ხო? ნუ თუ არ გესურს. რა? არ შემიძლია ასეც გიყურო. როგორც გრიპი, ა? მე შენ მიყვარ ხა. კიდე? დეიდა ელენე ცდება. ნუ. შენ არავით არ ნიღაბს არეთ. ნაბა? შენ ასეთი ხარ. დამოყარეობა დაკარგე საერთოდ. წადილესახში. წადილე. წადილე. ეს რა ხათაბალაში გიოდია?
არა, მოდი, მინდა, მოდი, სადაა დაგარგული, ა? ხო, მოგზამდით. დაგზამდით, ხო? მოგზამდით. და ის მილიცია! როგორ მოსხლებ ძაკი და ვიზას სადაა? მაგრამ წეს ძალიან ხოლმე რა უკავ ავტობუსში დამჩა ომარში ა გასულად მოყარა ხოლმე მოსხლებ ერთი და იგივე შეკითხვა მაქვს არა მოდი ვისაუბრო მადლო არჩი მეცადინეობდი ხელი შეგიშა რომებოდიშოთ ერთმანეთს და ვატაროთ ასე დრო შეიძლება დავრეკო. არ შეიძლება, ნინო, კლას საშენის დილობინა, შეგობიანო, ვაი აკამას უკვე. ხო. გადაწყდა ჩვენი პრაქტიკის ამბა. ტალენტში ორით. რეხმა. არა მამიტო, გეჩენები. ჩვეულებრივი ხმამბა. როგორ არ გამეხარ? ძალიან გამეხარ. არა. ამხანად. შენ არის ცნო. მალე მოყვ. აი გამაგებინე რა გაკეთებს. აი ამისე ნინო რა გაკეთებს. მიყვარს мама. გიყვარს? мама. შეხვა რა ურია ბოლოხანებში, ა? წესიერად მელაპარაკ. სამში შეესვლა აღარ მინდა. არასდროს არაფერი არ დამიმალოს мамას. ეხლა. იცი რა მომეწონა პირველად შენში? რა მომეწონა? შენ ძველ რომანებზე რომ არაფერს მიყვებოდ. უნდა მელაპარაკე? არა გაგიკვირდა დედაკაცს ხო არა ვარ ძველ რომანებზე გელაპარაკე. იცი რა მახსოვს? კარგი მინდა დავალებოთ ამ ლირიკულ სიახლეს და თავი დარწმუნებული ვარ რომ შვენიერი მეხსიერება გაქვს. არა მე მოყვეთ ეგეთ გამაცამა დიპლომა და ადულად ღიზიანდები. კაცაგები. ძალიან კარგი. ბებია სადაც. სასაფლაოზეა, რა შეგაინტერესებს? დედა და мама. ერთად არიან დაგზავნილი. ხო, ერთად არიან. ანუ ჯერ უნდა ფიქრონ. დედა. გახსოვს. ნინო, საიდან ქალი გადაყვა ჩემ შობიარობა? საიდან გამაგებინე? ბაბატი. ო კარგი ბატი. მიდი ხარ ალბათ. მე ხო ნახვარსაც უნდა გავმიო. მე მოიცა, მოდი. მოდი. მოდი გენც. შენ ახლა მიხვალ და დაждები აი იქ. მე არ ვიცი. სამაგიეროდ მე ვიცი, ცოტა ხვალისთვის ამ ყოველ შეთანხმებული ისალი. მე არ დამოყვე. აბა რასაც ვიტოვე. როგორ იდა? მე არ მეკითხები ისეთო. მე შენ გითხე. მე რა მეკითხე? მე რა მეკითხე? ხوار გავიწყდება რომ ჩემ შილზია ლაპარაკი. ხა? მე არ მავიწყდება. ანუ იგი გზებს. გასვლა მინდა ბავშვები ხო აღარა ვარ. შენ ახლა 18 წლის გოგო, ბავშვები ხო აღარა ვარ. შენ არ თქვი რა დროს ჩვენი ბავშვებია, ჩვენ თვითონ ბავშვები ვართ. ნინო ჭკუას არ გადამასდინ. გესმის? და ფიქრთი. იცი? ერთი გენიალური აზრი მომივიდა თავში. მოდი ხელი მოვაწერ.
ნაინდელი და ჩემი მეჯვარეები იქნებიან ბატონ დაგელაში. რამდა დინა? რამდა? ჩემი მოაწეროთ მე და შენინო და დან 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 დან. აი სულე ماشي. არა, პრინციპში მე ველოდიკო, შენ ადრე თუ გია ჩამიგდები, მაგ საკითხს ელაპარაკს, მაგრამ რას გეტყვით, ჩემო კარგო, რომ ჩემთვის პირადად ეს ქორწინები სახლი და ზაქსი არ არსებობენ, გესმის? არ გინდა შენი ცოლი რომ გახდე. შენ წარმოიდგინე არ მინდა. ცი რა კარგი ცოლი ვიქნებ. ერთგული მოსიყვარულე. შეხوار დამცინე, ა? ვარ დამცინე. და სიტენი რა გაქვს? ერთი ეს მითხარი. რომ გიჩივლო რასიზა. რა რქნა? ინიციაში განმაცხადე. შემაცინა და ახლა ბავშვის მამობა აღარ სურს მე. მე ალბათ ან ციხეში წახვალ ან ცოლად შემირთავ არა. გაიყიდე ნინა ბოლოს და ბოლოს. აი თუ მე რაიზეები გაწოხებს. შენ რა გეკონა რომ მე შანტაჟი ჩემაშინებია რა წახვიდოდი მილიციაში და მიჩივლები ნინო იცოდე ციხეში წავა. აი შენ არ შეგვიდავ. მაიცა მომისმინე. შენ რა გონია ხალხს იმას ვატკვენე პრო კოკამ ხეიძე მიქან და ხალხს შეეხელო. აი გამორიცხული რა გამბავი. გამოჭიაზე რო ხარ თბალა მაგიტო ვერ გიტა და ახლა ნოგოგებს ვერა. შენ შენ მე ამერიკის განმოდობაში შიში არ მიზნე. აი ახლა გავიგე მას შემდეგ შენ რო გამიცხადე კოკა ბავშვი აყო. ყოველშენს მოსვლაზე გულიგე მისკდება და მიჩვდება ნინო მიჩვდება ციხეში წავა. აი შენ არ შეგვიდავ იმიტომ რომ ძულ ხარ. ესმის აი იმიტომ რომ ვერ გიტა იმიტომ რომ ხო ხარ. მართლა დაიჯერე რაც გითხარ. არა ნინო. რომელი მომჩივანი შენ აღარა წაგები მილიციაში და მიჩივერ ხა როგორი არის? ხო კარგი ჯანდაცვი შევხედე, მოდი ხელი მოვაწერე. არა მოდი მოვაწეროთ ხოლმე და ორთოში დავცილდეთ. არა მუკეშინი არავის გაუკვირდება. ხო იცი დღევანდელი ახალგაზრდები პანტაპუნტი ცილდებიან ერთმანეთს. მოკლედ ასე. ჩამოყალ თუ არ ტანიდან მოვაწერთ ხელს ბევრი ხმაურის გარეშე. გესმის ოღონდ ერთი სპირობით ბავშვუნა მოიცილო შეუძვიეს დავჭი. ნინო ხო კაკი ასე. ჩამოყალ ტანიდან მოვაწერთ ხელს ბევრი ხმაურის გარეშე. ნინო. არა. არა არა. რა არა, მაგრამ მოდი რაგინა გამოგებინე რაგინა რაგიყო. დაწყნარ ალბათ არ უნდა მეწვალებინე ამდენ ხან. მოკლედ. მე ახლა ერთი ადგილიდან მოვდი. მე თვითონ გავაკეთე ყველა. ჩინაცა ძალიან გიძოთ. მე განაგებინე რა შეგაკეთე ჩემი გასამაში. დამჭირდა. ხლო ბრო ადვილი გახდა ჩემთვის ყველაფერი. გაგეცნობა. არა. რა? არა. აბრამიო.
Rano mě zde dal. Od dvouří, od dvouří, od chmultec chrá. A rak jím agram, čo nesajat je tady telefony? A čvoros, má, a kluvíc, a čvoros, jak jinde, rá. O, kárgi, kárgi, kýrý, rá. Rági, kot, má, ryti tak je chvar, rá. A rá, chodíte, čo jen telefony v sem bavit. Pacu chvět. Spáta šoris, rávom dagi tchéci. Ordres, ruar, dare, kávě. Titkos rávac makli a obu. Všeket čvěr, víte, všeket čvěr. O, kárgi, já se jdu armo věřitas. Kárgi, kárgi. Алло, как что, не номида, да? Цави, да? А, там еще цави, да? Хо, ара, мы не говорим, ара, еще. Ара, перед его городи, а? Ну, как что, как что? А, вы как что? Как это, ну? Ela não tinha o livro, acho que a ser vivo. A grande babuachinha.
მათ შეაცკი მარგალიტივით გამოირჩეოდა. თქواس კარგავდით გოგოები მის გამო. უეცრად გამჩნევ რომ ბოლო დროს რაღაც უხშირა ვიზიტებს ჩვენ სახლში. ზის მაგიდასთან ხანდაკებას ავიდა თვალს არ მაშორებს. აბდაუბდა პასუხობს მამაჩემის შეკითხვებს. ერთხელ ზობაზე წამიყვანა ეტო. დედაჩემს ვეჩხუბი. როგორ შეიძლება ყმაწილ ქალს რომ მატან უცხო მამაკაცს მეთქი? იცი რა მითხრა? ელიზბარ მხეიძე ჭეშმარიტი რაინდია და უმციკლო რეპუტაციის პატრონია. უხერხული იქნება დაუსაბუთებელი უარი უთხრა ამით თავმოყარება შეულახოთ. ძალიან ამაყი კაცი იყო კოკა ბაბუაში. ხოდა წავყევი ბზობას. ეტლ შეასასვლელად ხელი რო გამიწოდა, გინაღამ ფეხები წამებ. აი ასე ჩაკ ჩაკი წავედ ციონისაკენ. გაბუტული ცხედვარ და ხმას არ ვიღებთ არც ერთი. მალულა თვალი გავაპარედა ვხედავ რომ კაცის ფერი არ ადევს. სიანს რომ მივახლოვდით ეტლი გააჩერებინ გადმოვიდა. რევოლვერი მიიდო საფეთქელს. დგას აი ასეს მშვენიერი ჭაბუკი და მეუბნება. ელენე, მრავალ სიტყვიანობით თავს არ შეგაწყე. ჩემი სიცოცხლე თქვენ ხელშია. ანეხლავე წმინდა გიორგის ხატთან შემოფიცავ სიყვარულს. ანარადა ჩემი სიკვდილის ნახვით აქ არ შეგაწუხეთ. ისე კი თავს არ ვიცოცხლე. უყურეთ რა ოპერატიულად მოქმედებდა მაგოჩი. მე შეიძლება მოსიხებები ცოტა მაინც არ გაეკეკნოთ, ა? სად იყო ბიჭო მაგის დრო? ვინ მაცალა გადაზება? გული გამისტა ისეთი რამე არ თქვა დაიგრიალო საფეთქელში წყვია მეთქი. შენისთანა გადარეული იყო ისიც შვილო. სხვათა შორის სახითაც ხასიათითაც გაჭრილი ვაშლივით გევხარ ელიზბარს. ხოდა დავიფიცით ხატის წინ. ორი კელაპტარი დავანთეთ. დითხას ვიდექით გალობითა და საკმევლის უნით გაბუებული. საკმაოდ ლამაზი წყვილი ვიყავით მაშინ. დაბრუნებისას ელიზბარმა ბზა გამომართვა და ხელზე მიამბურა. უეცრად ღია ფანჯრებიდან გაისმა ვარსის ჰანგები. მას შემდეგ ეს ვარსი და ეს კაბა იმ ბზობას იმ საღამოს მაგონებს შვილო. აბატიებები მე შეიძლება ერთასთან სხვა თემაზე დაგალაბარობო შენი შვენიერი მონაყოლის შემდეგ. ბები ფული მჭირდება სასწავლოდ. რა? ფული მჭირდება. გესმის ტალიში უნდა წავიდე ნინიკოსთან ბები. ტალიში. ხო უნდა წავიდე. ნინიკოსთან. უნდა წავიდე ბები. შენი ჭირი მე შევა. გადაცადე ახლა რა მოვა. ხო ბები რა მოდი. ახლა მოგიდა. ხო გადი ბები. ხო გელა დამიდე ყუთი. გელა სასკრაფოთ მჭირდება ფული გესმის? რამდენსაც შეძლებ. მოიცე რა დროს ხმობა ტალიში მივიდა ნინიკოსთან.
გედა შენ ახლა? ხო, მეორე რა ვინიქნებ? სასაფლაოზე ვიყავ, გედა. ასე ალბათ ორ კვირაში მორჩების არ. ჰა? არა, არა, გედა, რა დახმარება, არა, ისიც ზედმეტი იყო რაც გააკეთე. არა, გედა, გმადლობთ. ეხლა, ეხლა ვერ გამოვალ რა. უბრალოდ ცოტა ხნით მარტომი და დავჭი ქისმის. ხო. ხო, გედა, არა, მეკად მოგირეკა. აჰა. კარგი, კარგი. შეიძლება? მომძანი? მომძანი? მომძანი, ყველა მოკირი. აგამ შვიდობა ჩემო გოგა. ცოტა არეულობა ჩემთან მაგოდიეთ. აგამ შვიდობა. გარძანი, ძე. გარძანი, ყველა მოკირი. ო? ეს რა? არ გაგიგვირდეს შენ ახლა ჩემო გოგა და უცებ მომინდა მეზობელთან ერთი ჭიქა სასმელი ამეწია. ხომ იცი კარგი მეზობლობა? ვიცით, ვიცით, როგორ არის, ვიცით. ბიჭო, შენ გულში ხომ არ ჩაიდეწყენა იმ დღევანდელზე, ა? როგორ გეკადრებათ ბატონო კირილე, ეგ რა სალაპარაკო? ბავშვთან. ჯულენა კარგი გულის ქალია. მაგრამ ხანდახან რომ გაბრაზდება ჩემს მთელს კაცს. თუმცა აი შენ შეირთავ ცოლს და ნახავ მე რა რჯულის არიან ეს ქალები. მაგრამ
ლენაზე გადაბრუნებული ვინმე რომ წამოწდეს სიცოდეს სისხს დაუგური. რა სიზა? სისხს დაუგური. მე მაგრამ მე რატომ მეუბნებით მაგას ბატონო კირილე? მე რა შვაში ვარ? შენ მოგიგდა ჩემი თავი გასა? ბიჭო მაგე როგორი ფიქრე ბიჭო მართლა შენ კი არ გულისხმობდი გასა? ა? არა. ხო არ არის ახლა წესი საბუთარი სასმელით მოსულა სხვის ოჯახში, მაგრამ ბიძაშვილი გავაცილე ახლა და ორი ბოთლი კონიაკი იმასთან ერთად მივაჭვიდე გასა. კარგ ადგილას მუშაობს, აი ესეა, ე? ხო და უთხარი იმას მე შენი ამბავი. რა ამბავი? კაკა ფორმებს მასთან მუშათ და თვეში ერთი 300 მანეთამდე მოღუნავ. კვირაში ერთი ორჯერ დაჭირდება მის უაისიც ფასონად და 300 მანეთი პენსიასავეთ გექნება. ძალიან დიდი მადლობა ბატონო კირილე, მაგრამ ოჩა რა მაგრამ მე უკვე მუშაობ. ეხლა შენ მუში სახელს თუთა კილოს არ ვიცი და თითითის ზედარტ მაგარ დაჭირდება. არა, თუთა კილო ბატონო კირილე, მე უბრალოდ მუშაობ მეტროში ღამის მენაში. აა, ესე იგი შენ ბურღავ რა? აბარა უბრალოდ ვაგონებს და ძიგელებს რეცხავს ლანგი ის არის და ეს მე ბიჭო მაკაპიკების გამოიქცევ ჭაჭებს ა გოგა მაკაპიკების გამოიქცევ ჭაჭებს გავანებო ჩემ თემას თავი ძალიან მოკლედ მე თუ გამიჭირდა რა უცნობად მოგმართოთ მაგრამ გიგენაც ძალიან მოკლედ ბატონო კი ბატონო რა გითქვენ აგრე ქსურს გიგენაც ისე კი და რაღა დაგიმალოს და ხო ძალზე მადლობელი ვარ თქვენი რაც თქვენ ჩემთვის გააკეთეთ შევაცო თუ ერთმანეთს არ გამოვადეკით აბა რაღა ეს ხორება გოგა რა დროსაც მე ყვიწოდე შენი ვარ როგორ შენ მითხარ მე ყვე რა მაშინ დავასა დაბზანეთ ძა ბატონო კირილე დაბზანეთ ამჭიქით ჩემო გოგა ხალბატონ ელენეს საფღებზეო შესამდობარი მინდა დავლი. თუმცა არ მინდა ახლა შესამდობარი, ა? მოდი როგორც ცოცხალს ისე გაუმარჯოს. დიდებული ხალი იყო, ცხონებული ბებია შენი, ჩემო გოგა. და იქ გახარებოდეს იმას, ეს შენი წარმატება. გაუმარჯოს გენაცვლი, ა? გაუმარჯოს. და გოგა ესე იგი შენ ახლა სულ მარტო ცხოვრობ, არა? არა, ზოგჯერ მეგობრები ამოვნენ ჩემთან გაათევენ ხამს. ეს როგორ მეგობარი გოგონები არა? ბატონო კირილე, მოდით რა მეგავალ, კარტოფილსიო წოდა ამ თათას აგავს. ბოჭო, ძალიან ერთ. არა, არაფერი არ გიქში გავაკეთე. არაფერი არ გიქული, ოღონდ ესე საგმარისია მის ატანებლად, შენ ერთი ეს მითხარი, მოდი ერთად. ბიჭო. ხო. შენ ახლა ისა. ხო. ბოგომათ გოგონებს იცნობ, არა? ა? რა დამეკითხები? ა? ბიჭო. შენ ახლა ისა. მარტო რომ ცხოვრობ სახლში. ბევრს მამაძაღლობ, ხო? ა? ის ვერ გავიგე? ასო! ეს ხოვრება ისია მოწყობილი. ბოლოს და ბოლოს დავასყენი, რომ მაგაზე მეტი დიდი სიამოვნება არაფერი არ არის ხოვრებაში. გამოჩნდება ხოლმე ხანდახან ეს კარგი ვარიანტი და ეს ბინაკი არ არის კაცო ეს ბინაკი. ამასინეთ კაცო, ერთი ცხენივით ქალი დაუპატიჟე რესტორანში. ხუთი თუმარი კი მივაფშვენი ზედ და წაყვანით კი ვერსად ვერ წავდი. ხატა არა გა? რა ბიჭო? ხატა.
უიმე მაგ ხატამარ მონკოლა სორე და მაგ ხატამარ გამანელაგაც. მოიცე ხლა ჩვენ მამაკაცები ვართ. კი მაგრამ რა გვაქვს ჩვენ ერთმანეთთან საპირფარეში? აგერარი მიბრძანდით. მე ბიჭო მაღაზი კი არ მოგახსენე. მამაზე არა. მე იმას გეუბნებოდი ჩემო კოკა რომ თხვილ უბრალოდ ეხლა ჩვენ მოგავახსენ ამ შესანიშნავ დროს. შენ შენი გოგონები მოიყვანე და ხარჯებს მე გავიღებ. ურმარილი შამპანიური რამდენი წგინდა. მანქანასაც გათხოვებ ხანდახა. და ესე კონსპირაციულად გავატაროთ ეს დრო მეტი რა შევრჩება ჩემო კოკა? არა მე მგონი რომ შვენიერი წინადადება, ა? მოვიდა? მოვიდა. ესე კი მე როგორც გავიგე? მოდი და შვათა შვათა გოგოები. მოგენაც. და გავახლოთ ფუტას სექსები მთელი თავისი ამები და სწორია? შენი ჭირიმე კარგი. ა? მოვიდა. დაკოლება. მოიჩა რა დაკოლება? ხალბატონ ელენეს როგორ შევხედო თვალებში? ძაო ბიჭო. არა მე უხერხულება რაღაც. კაცო შენ არ გამაგიჟო. ვინ ეკითხება ბიჭო ლენას ამამბობს კაცო. არა ხომ მაინც მე უღლიათ. მე რა? აი რა და როგორ შევხედო თვალებში? კაცო შენც ნუ შეხედავ ამ თვალებში კაც. ესე კი არ შევხედო? შენ მართლა გამაკვირვებ გოგა, რა მოგივიდეთ? არა, თუნდაც ეს პრობლემა არ არის თვალებში არ შევხედა. ესე კი ბატონო კირილა სუფრის ხარჯებს თქვენ გაიგე. ეხლა მაგის საკითხია. ძალიან მე უხერხულება ბატონო კირილა. ესე კი შეიძლება ეს ფირმა სიგარეტებს იყოს თქვენი თავი. ჰა, ნადო? ნადო. ჰა, ვარიგებში ბლოკი ღირს ხუთი თუმანი. მე მაინც ახლა მოგეხსენება სტუდენტი კაცი ვარ და ჰა? აბა ისე არ. ები ჯოი. აბა ახლა ისე არ. ვოიცე ბიჭო. აბა ახლა ისე როგორ გაქვს? ეხლა მათამ თლათ ნუკი გადავყვებით ბიჭო მაგ კახბებს კაცო. მე მგონია მაგენი კოლხეთზეც იოლად გაივლიან, ა? მოგა. ესე სწორი ბრძანება ბატონო კირილე. ხო, თორემ ეხლა 11 არაფერი არ ვარ გაცო. ხო, თორემ ეხლა ხომ იცი შენ მაგათი ამბავი. შენ მე დამიჯერე და არაფერს არ წააგე. იცი კიდე რა უნდა გითხრა? შენ ეხლა ცოტა მიალაგე ესა. ვარ საღურეს ნუკი დაამსგავსე ბიჭო ამ საფს. რას დაამსგავსე? ო მიალაგე საფლე, რო ცოტა სუფთათი. მოჩა მოჩა ეხლა აგინა, მაგი მოესწრება, მოდი ეხლა გაგვიმარჯოს განაცვლეთ. მოდი აქ. ეხლა გაგვიმარჯოს. მომართლა გოგა. აი შენი ძმაკაცებიც არაბორიალოა გზედმეტად, თორემ ხომ იცი ხელს ეგვიშლიან. მიმიხვდი რა? გაგვიმარჯოს განაცვლეთ. ბატონო კრილე, ესე დღეს შემიძლია? ა? როგორია? მოიყვანო. ა? ორი. როგორია? ა? როგორია? მოვიდა? დაბკოლება. დაბკოლება. მე უხერხულება. რისი გოგო? მერდება. რისი გერიდება? ფული ის. რამდენიც გინდა? აჰა. ეხლა ათმანეთიანებია მაგი, მაგრამ რა უჭირს, ა? რაც გადახრჩე შენთვის გამოიყენე და დანარჩენი მე კიდე ჩემზე იყოს. ბატონო კირილე, შეიძლება ერთი შეკითხვა მოგწე? მოჩე, რა შეკითხო გავს კიდე ასეთ? რამდენი წლის ბრძანდებით? სოროკის. დაი ორა მოხდა ახლა ესე. არა, არა, ფული არ მოხდა, მაგრამ ხომ არ იქნებოდა დაუსაკუთ, ხლა დუსინდისობა ჩემი მხრიდან. როგორ აქენ? ბადი კირილე. როგორ აქენ? გადი კირილე. და გაჭერინები ცოტა. გადი კირილე. კაცი არ უკუთვარ დავაჭერინო შენი თავი. გადი კირილე. მე შენ შეხვდები.
შემოდი, დაჭიკი. ხანებში სულ წვიმაში მოდიხარ, ა? ქოლ გააღარჩება ხოლმე? რა ქოლგა? აი ტროლებუში რო დარჩა, მაშინ გახსოვს? ხო. ხო, ეს. არ ვიცოდი, დედა ელენეს ამბავ. ტანში როგორ გაიგეთ იმ ამბავს? საოცრად დამწდა გული. ნებიას ძალიან უყვარდი ნინა. ვიც? მე ჩამოსვლას ვაპირებდი. სად? ტანში შესანახაო, დღეს მის მე უნდა ჩამოსულიყო, მაგრამ აი კითხავ სიტუაციას. არა, ბებია ჩემს ხელზე გარდაიცვალა. მაწლობის დროინდელ კაბაში დავასაფლავეთ. საშინელი ქარი. სიგარეტი ხომ არ გაქვს? შენ რა ეწები? ხო? ხო, ნინო, მართლა მოდი გავამარჯო შენს დაბრუნებას, ა? კარგი ქალაქია ტალინი? ძალიან. მამას ალბათ ძალიან მოვენატრე. მოვენატრე. მეც მოვენატრე, ნინო. მოვენატრე? ხო, ნინო, გუშინ სასაფლაოზე შევინებამდე დავჭი. წამოსვლა რო დავაპირე, შორს სასაფლაოს სიღრმეში თვალი მოუკარი თეთრ საწვიმარს გესმის, აი ზუსტად ისე ჩვენ რო გავს. იქითკენ გავქანდი და გვარიანან დავაფეთე ვიღაცა სულ სხვა გოგონა. შემდეგ ჩამოდგა ეს უკანასკნელი ავტობუსი, ავედი ამ შალოსანი ქალებით გარშემორტყულ ავტობუსში და რაღაცა შიშმა ამიტანა, გესმის დავინახე რომ თითოეული მათგანი მომჩერებია მე. მაგრამ როგორ აქეს და ნინო? სულ სხვა მათი მზერა, რაღაცა ბრძნული, რაღაცა ალერსიანი. მაგრამ თითქოს აიქიდან მიყურებენ, გესმის თითქოს მე აღმოვსტი ამ გარდაცვლილ ტალანტებს შორის. ხო, გამიგონი. ტოლები დახუჭე და შევეცადე შენზე მეფიქრა. და როგორც კი შენი სახე დახვეწე, მე წამსვე დავწნარ. არა, მე ვიცი ნინო, მე ვიცი რა ტივილი და შეურაცხყოფა მოგაყენა. მე მას ხვდები ყველაფერს გესმის. არა, მე დამნაშავე ვარ ნინო, მაგრამ არ შემიძლია უშენ, გესმის? არ შემიძლია უშენ, მიყვარხარ გესმის, მიყვარხარ. რა შენც მეც მიყვარხარ ნინო. რა მოგივიდა? არაფერი. რა მოგივიდა? მომენატრე ალბათ და იმიტომ. ხომ გითხარ მიყვარხარ მეთქი? რამდენჯერ ხელი მოგხვიან, რამდენჯერ მოიბუზე და აკანკავდი, რა შეიძლება? მოგეჩვენე. ალბათ მომეჩვენა. მოგეჩვენე. ალბათ მომეჩვენა. მოგეჩვენე. ალბათ მომეჩვენა. მოგეჩვენე. არ შეგძლო. არ შეგიძლია, რა საიქია და ეს სიტყვა რა არ შეგიძლია, გამაგები. რა შეგიძლია? მოდი და ფიქრო. ხო. ის ახლა მარტო. მე მას ვჭირდებ. ვინ არის მარტო? შენ. შენ ახარ მარტო. ფიქრობდი ის ყველაფერს მიხვდა. მე მარტო. ის მიხვარს. მაგრამ არ შემიძლია და არ ვშვებ. მიყვარ. შენი ალერსი თუ შემოხედ. ჩემთვის დღესასწაული. მიყვარდი. მაგიტომ დაგთანხმდი ბავშვის მოცილებას. ვეღარ გიყურებდი უხეშ, წყალს, სახე დაკარგულს. შენ ხომ არის? რა გრძნობა. სიმაში რომ მიდიხარ მარტო. ცირები. შეურაცხყოფი. როდესაც ექიმის მოსაცდელში ზიხარ. ექიმის ვაჟი კი там синавиге мелит поэманзе кითხდებ. მე ბევრი ვიფიქრე იქ იმ ქალაქში. მაგრამ გარკვევით ვერაფერი გავარკვიე. ვიფიქრე ჩავალდე ყველაფერი თავისით გაირკვევა მე. გაირკვა კიდეც. რა გაირკვა? არ შემიძლია შენთან ყოფნა. ვერ მაპატი? არა. აბარაშია საქმე.
შენ რაღაც იდეალს ეძებდი, მე კი ვერ დავა. რა უნდა დამენახე, ნინო, როგორ უნდა დამენახე? შენ ხომ არ მომეცი ამის საშუალება. აი შენ ხომ წამითაც არ მაგზნობინე, რომ შენ აღარ პიროვნება, რომ შენ გაკაჩნია საკუთარი რა. შემიყვარდი. შემიყვარდი და იმითო. გარდმინო. წამსვე აკრევი მორჩილა დუხმო დაგარში მიუცემლა. მე გონა კლდეს ვიყავ შეფარებული. მე გონა როცა გიყვარს. ფუფსკულში უნდა გადაყვემეთ. ხომ შენამდე ბიჭისთვისაც არ მიკოცნი. თორე უნდა მეწოლებიდე. დროის მონაკვეთებზე უნდა გამენაწილებინე ჩემი მოწყალება. დღეს კინოში წავყვები. ხომ კოცნის უკლება მიცე. ზე ცოტა სვაეჭვია. შემდეგ. ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს გინდოდა უცილებლად. არა ნინო, არა, გაიგერო, არა. მე მაშინაც მიყვარდი, გესმის? მაშინაც მიყვარდი, უბრალოდ ვერ ხდებოდი ამას, ნინო. ზედ მეტად შეულებივად მოხდა ყველაფერი, გესმის? ну то შეიძლება ვერ მიხვდე ამას შეიძლება ნუ ზებიან ხვიცოდა ეს და ხომ აგძნობინა კიდეც ნიკო როგორც კი რაღაც ნათელი გაგიჭდებოდა თვალებში კარგი ბაჭი წამსე ამოტივტივდებოდა ეს სიტყვა ხაფანგი და აღარ იცოდი როგორ მოგეცილებინე თავიდან სულ ეს ხაფანგი გელანდებოდა კარგი მორჩი ნინო იქ ტაიმში ხო არ მოხდა რამე გამაგებინე ა რა უნდა მომხდარი? არა, იქნება ვინმე შეხვდა, ჩემზე უფრო მიხვედრილი. როგორი ფიქრე რომ მე შემეძლო ასე სწრაფად? ო, კარგი, სწრაფად არა, სწრაფად არ ვიცი, მე რასაპირებ? რას უნდა ვაპირებ? ვიცხოვრე. რა მომხდარი? ო, გადაუხდელი მაქ ერთი თვის და გადამიჭრე ესეთ ფობა. მოიწენი. იქნება ცოტა. იქნება ცოტა. იქნება დავიწყოთ. შეხოვდიარ, ვერ ხარ სულწყანაირად იქნება ყველაფერი. გაიგერო, მე შენ მიყვარხარ. გესმის, არ შემიძლია უშენო დატოვა. გაიგერო, მე შენ მიყვარხარ. გატა. შენ არ გიგონდეს ამ პატიების ან არ პატიების ამბავი იყოს არა. ყველა ხალხს უხდება იმის გაკეთება. რაც შენ მაიძულე. ეს არ არის ხარ. მე არ შემიძლია და ვიწყო შენ შეშინებული ყალბის სახე ის რომ შენ ჩემას სათაყვანო ბიჭმო როგორც კი შიში გძენ სამსა სანგრის ხა დაიწყე კარგი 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 შიქჩატეკი და მიწა დაიყარე ზევიდან არავინ დამინახა კარგი მორჩი კარგი მოხდა ყველაფერი რომ იქხარ ეხლა მეც ვეღარ გაპატიებ მაგ სიტყვებს ბატონო ერთმანეთიდან ფორვენი გადავიწყე შენ მასე ფიქრო მე ჯერ არ გადამწვა მსიდა დაფი მომეც ასე ხომ არ წავ ძალიან ძლიერი გახდი ვეღარ გცნობ. პეტრეალ. უნდა დავაკე.
Хонину, тири, тири. Бебея, чем исе, Давида. Егона Натали Бичи Дамтова. Содвияни дайгоди, Амфиранас, содвия. Ченс, сицоц хлес. Деда, чем исе, сикпили, даш цвижда. Титонки, чем швилс. Განაჩენი გამოუტანე და საყვარელ გოგონას სული დაუსახეჩრე. როდის ხდება ეს? როდის? როდის? ერთ მშვენიერ დღეს საკუთარ თავში ხორც რომ აღმოაჩინე. როდის ხდები პირუტყვები? როდის? მილიონებით ნიღაბს ვიზომავთ. ბოლოს ყველაზე ყალბს, ყველაზე უხერს, ყველაზე მაქინს ამოვირჩევ და ისე ქეწეპება ეს ოხერინო. კანიონად გინდა აიტრიცო სახედა. მაგრამ ვაირო აღარ შეწევს ამისი ძალა და ღონე, რატო რისთვის? ადამიანს ხო სინაზის სიყვარულის უდიდესი მარაგი აქვს დაგუბებული მკერდში. აი სად მოახერხეთ ამისი ჩატკეპნა, რომელ სარდაფებში გამოამწყდიეთ ღმერთ? Never, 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 go come, only look so.